ჯობასო მაყურებლებო და დღეს თქვენ წარმოგიდგენთ თუ როგორ უნდა გადმოვიწეროთ კომპიუტერიდან ტელეფონში რაიმე აპი. არ აქვს მნიშვნელობა. მაგალითად, ამ დროს უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა, ინტერნეტი. ახლა პირველ რიგში შევდივართ ინტერნეტში. რომელიმე ბრაუზერში. თუ გვინდა შეხვალთ, ძალიან კაია. ან მოვალთ. მე რა თქმა უნდა ვიდეოს დაბლა ლინკს დაგიტოვებთ. ახლა გუგლეში ვწერთ, არა, თქვენ არ დაწერთ, რადგან ამ ვიდეოს დაბლა ლინკს დაგიტოვებთ. ისე apkpure.com. ასე გადახოთ, მე ამ ვიდეოს დაბლა ლინკი იქნება და იქიდან გადმოვიწერთ თუ რაც გინდათ. აჰა, გადმოვედი მე უკვე აი აქ და აი აქ საძიებელში აი აქ რაც თქვენ გინდა იმას დაწერთ. მაგალითად, მოდი ჩვენ ჩამოვიწეროთ თამაშ ჰილ, არა, მასე, მაგალითად ჩვენ მე მინდა გადმოვიწერო მაგალითად რა Clash of Clans ყველა ცნობილი თამაშია. გადავალთ. და აჰა, აქ თქვენ რომელსაც გინდა იმას აირჩევთ. მაგალითად მოგვეწონა აგი. გადავალთ. დავაწობთ უფრო სურათს. მაუსს დავაკლიკებთ. ოჰო. დაგიბრუნდით და ახლა გასწავლთ როგორ უნდა გადმოვიწეროთ. თქვენ ამ თამაშ დაბლა იქნება ფოტო. როგორია ეს თამაში? თუ მოგეწონათ დააწერთ download apk-ს. დავაწობთ. ეს პაპკა, როდესაც ამას იწერს, არავითარ შემთხვევაში არ დააწვეთ ამას. თორემ აღარ გადამოვიწერს შეწყობილს. გადმოწერას. მე ახლა ამის გადმოწერა აღარ მინდა, როდესაც გადმოიწერს, მე მაქვს მესენჯერი გადმოწერილი. ეს მესენჯერი ეს მესენჯერი იქნება კომპიუტერში, რა თქმა უნდა, დაგროსკებში რუსულად, download ინგლისურად და ჩამოთვლითველი ქართულად, რა თქმა უნდა. აი აქ ეს მაგალითად. ჩვენ ახლა ამ დროს შევაერთებთ ტელეფონს კომპიუტერთან და გადავიტანოთ download-ებში ეს პაპკა. მაჩვენებთ. ამას როდესაც გადმოვიტანთ, უკვე ამას ასე დააკოპირებთ, კოპირება, გადაიტანთ ჩვენ დისკში. აქ მაგალითად გაქვთ შექმნილი თქვენ თამაშები, თუ რაღაც გინდა, რომ მაგალითად download-ებში. შევდივართ download-ებში და ინგლისურად paste. ხოლო რუსულად ვასს და ქართულად ჩასმას მიცემ და უკვე გადმოვიტანს, უყურეთ ისე რას ხაზნენდელა. ხო. გადმოიტანა და თქვენ შემდეგ თქვენს ტელეფონში ჩვეულებრივ სადაც ფაილი აქვს დაგებული, იმ ფაილში შევყართ ტელეფონი და დაინსტალირებთ. ეს იყო ძალიან კარგი, ეს არის ძალიან კარგი ჩემი აზრით და თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გთხოვთ დაალაიქეთ ან დააღმენთ ან გამოიწერეთ ჩემი.